გადასვლა გადაუხვიოთ მარშრუტიდან. ჩამოვიხარ ზაფხულის გზით, როგორც ისიც მარკირებულია გზა იდეალურად. წესი გარეკით GPS ტრეკების უნდა ქონდეს ჩაწერილი. ამიტომ დაახლოებით არის 253 მეტრი. ჩვენ იქ გაკეთებული მარკირებული. მოკლედ გზა არის მარკირებული. თუნდაც გვაქვს მონაწილეების ეს ექსტრემისტის რო ფანშეში სოფიში რო შეხვდა დახვდებით 4 ზარული. მეორე აცვალდე აი დავაი დენის, მიდი. დინარი ჟფილა. მე ხუთე ხარ. 10 წამი დენისამდე. Fraser, well done. I'm Tawarigats.
ახო დავი იმ მარტობა სამი სეოსაც გამოიხეთ, გამოიხეთ. ჰე, გამოიხეთ. შორი, ეგ იდე. ხო. არა, არა, შორი. აქვე არის. Все, ворчу, хо? Все, все, все. Чеги, схо. მადლობა ბატონო მიშო მე მადლობა ბატონო მიიღეთ მონაწილეობა Thank you.